მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. ეს არის არხიტაროს მოყვარულთათვის და დღეს მინდა გავაკეთო საჯარო გაშლა თევზებისთვის ოქტომბრის თვე. რა ენერგიები შემოდის, რა ენერგიები გტოვებს, რაში გაგიმართებთ, ფინანსური საკითხები, ჯანმრთელობა და პირადი ურთიერთობები, მოდი ვნახოთ ერთად და განვიხილოთ. თევზები ოქტომბრის თვე. ზოგადი ენერგია, რა ენერგიებში იქნებით ოქტომბერში. ой, ხმალს იქნებთ, რაღაცა წარსულთან დამშვიდობება გიჭერთ, ან პირიქით, ეხლა დისტანციას იჭერთ პარტნიორთან, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია არსებობს თქვენს ცხოვრებაში, სადაც არის გულწრფელი ემოციები, სამწუხაროდ აქ სიყვარულზე გვაქვს საუბარი, მაგრამ ეხლა არის ხისტი ენერგიები, თითქოს დისტანციას იჭერთ, ნახეთ ციკლი შეიკრა და იხურა. აქ არჩევანის წინაშე ხართ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, მესამე პირების ჩარევა შესაძლებელია ხდებოდეს, ვერ უშვებთ მენტალურ დონეზე, ფსიქოლოგიურ დონეზე, მაგრამ ხვდებით, რომ თქვენი დახარჯული რესურსები ფუჭად იხარჯება. დრო, სიყვარული, ემოცია, თუნდაც ფინანსები და ასე შემდეგ. ამიტომ აქ რაღაცა სამუშაო პროცესი მიდის პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, თევზებთან, არა, ყველასთან რასაკვირველია გაითვალისწინეთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ზოგადი ინფორმაციას მაინც მიიღებთ. მოდი განვიხილოთ ახლა ვისთანაც არის ურთიერთობები, იქ როგორ განვითარდება, სტაბილურ ურთიერთობებს გულისხმობ. აქ ორსულობის ალბათობაა, მეგობრებო და ფრთხილად იყავით. კი ბატონო, საბუთებთან დაკავშირებით ძალიან დიდი სიფრთხილე გამოიჩინეთ. აქ არის მოტყუების ალბათობა ძალიან დიდია. შეიძლება საბანკო საბუთებს უკავშირდებოდა, შესაძლებელია ვიზა იყოს, მნიშვნელოვანი დოკუმენტები, ბინის კონტრაქტი და ასე შემდეგ. ნებისმიერი დოკუმენტი, რომელიც შეიცავს რაიმე ფინანსურ ოპერაციებს, აუცილებლად თავიდან ბოლომდე კარგად განიხილეთ, იმიტომ რომ აქ არის მესამე პირები, აქ არის ტყუილის ენერგია, აქ არის მძიმე ენერგია, ამიტომ ამას მოუფრთხილდით აუცილებლად. ჯიბესაც მოუფრთხილდით მათ შორის. კიდევ რა ხდება ფინანსებში, ვაუ, მოდის სოლიდური თანხები, ამიტომ მე იმ სოლიდურ თანხებთან ერთად ფორტუნა თქვენს მხარეს არის, მეგობრებო, ძალიან დიდი გამართლების პერსპექტივები არსებობს ოქტომბერში ფინანსებთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან დიდი სიფრთხილე გამოიჩინეთ, იმიტომ რომ ნახეთ დაკარგვის მრავალი გზა შემიძლია განვიხილოთ დაკარგვის შემთხვევაში, მოპარვის, ჯიბიდან დაკარგვის, მოტყუების და ასე შემდეგ, ძალიან დიდი ალბათობა არსებობს ამის, ამიტომ მაქსიმალურად მოუხდებით საფულეს, ჯიბეს, თქვენს ფინანსებს, ანგარიშებს და ასე შემდეგ. აი ძალიან დიდი სიფრთხილე, იმიტომ რომ უზარმაზარი რესურსები შემოდის ფინანსური, თუმცა ამის ძალიან დიდი ალბათობაა დანაკარგის და ფრთხილად ვყავით. ძალიან დიდ გაფრთხილებას მაძლევს. კარგი, რაც შეეხება სამსახურთან დაკავშირებით, გეტყვით იმას, რომ ვინც არ მუშაობს, აქ არის ალბათობა იმის, რომ სამსახური დაიწყოთ, საკმაოდ საინტერესო შემოთავაზება გქნებათ ამასთან დაკავშირებით, ვინც უკვე დაკავებულთ ამ მიღებაზე ხართ, აქ გაზრდა, ძალიან საინტერესო ენერგიები მოდის სწავლასთან და კარიერას სწავლა, განათლება, სამსახური და ასე შემდეგ. ესეც მაქსიმალურად სწრაფად უნდა იმოქმედოთ, იმიტომ რომ აქ შანსი გეძლევათ რეალურად ფინანსური რესურსების მოგვარების და კეთილდღეობის და რაც შეიძლება მალე